და თუ გამარჯობ. გამარჯობათ. ბოლოს და ბოლოს ხარ პროექციაში. ძალიან დიდი მადლობა და ჩვენ ძალიან დიდი პატივია, მე ძალიან მიყვარს შენი გადაცემა, იმიტომ რომ აქ ადამიანები ლაპარაკობენ სიმართლეს და საზოგადოება ხედავს როგორებიც არიან ისინი თავის სამსახურის მიღმა, იმიტომ რომ საზოგადოებას ეს უფრო აინტერესებს უკვე და დიდი მადლობა იმისათვის და შევეცდები რომ ვიყო გახსნილი შენთან ბოლომდე. მადლობა შენ რომ სათვარ უპასუხო შენს ნებისმიერ კითხვას. მიუხედავად იმისა რომ ძალიან კარგ ღონისძიებებს გეგმო ბათუმში და დატვირთული გრაფიკი ქონდა თბილისში წასვლის წინ, მაინც მოგტაც ცოტა დრო და რომ მოხვედი ჩემთან პროექციაში, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს მაინც შევახსენებ რომ დღეს კაფე გარდენში ამ ჩემს საყვარელ შესანიშნავ გარემოში პროექციის სტუმარია საქართველოს კულტურის პალატის პრეზიდენტი დავით ოქიტაშვილი. დიდი მადლობა. როგორ ხარდათ? კარგად. მე მინდა შენს მაყურებელს უთხრა რომ მე პარალელურად დავიწყე მუშაობა და ეს ჩემს თან დიდი პატივია საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სოციალურ საკითხთა კულტურისა და სპორტის დეპარტამენტის უფროსად და მე მიხარია რომ მაგ შეხება იმ ახალგაზრდებთან, რომელიც საქართველოს ისტორიის ახალ ფურცელს წერდა და ეს ჩემს თან დიდი პატივია. ტექნიკურ უნივერსიტეტში სწავლობს დაახლოებით 24000 სტუდენტი და ჩვენ ვცდილობთ რომ ყველანაირი პირობა შეუქმნა ჩვენს სამაყო ახალგაზრდებს, რომ მათი სწავლა დაფასდეს და მათი შრომა. საინტერესო გამოწვევაა შენთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეს სიტყვა გამოწვევა არ მეყვარს, მაგრამ საინტერესო. თან გამოწვევა, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა რექტორს ბატონ დავით გურგენიძეს, იმიტომ რომ ეს მის შემოთავაზება იყო, მე ფიქრობდი დაახლოებით 6 თვე, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ახალი გამოწვევა იყო და აი ვარ ბედნიერი რომ ეს გადაწყვეტილება მივიღე, იმიტომ რომ ძალიან თბილად მიმიღო თელმა კოლექტივმა და მათ მუთხრა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ თუ კოლექტივი არ მიგიღებს, ძალიან რთულია რომ იმუშაოს, შე როგორი პროფესიონალი და უკან როგორი ბექგრაუნდიც არ უნდა გქონდეს და მე ბედნიერი ვარ რომ დღეს მათთან ვარ. უკვე რამდენი წელია უამრავი ღონისძიებების ფუძემდებელი ხარ და პროექტების თუ პათეტიკურად არ ჟღერს და საინტერესო როდის დაიწყეთ? საერთოდ მოდი ცოტა ბავშვობიდან დავიწყოთ მაინც რათა. მე ვიყავი მოცეკვავე, ვცეკვავდი. დედა იყო მოცეკვავე, ბუხუტი დარახველიძესთან ცეკვავდა და ეს სიყვარული ჩვენ ოჯახში კულტურის მიმართ ზოგადად ხელოვნების გაჩნდა, ხელოვნების მიმართულებით. მე ძმა მყავდა, ჩემი ძმა ცეკვავდა და მოვიწავლე. და აი აქედან და ჩვენს სახლში იკრიბებოდნენ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანები. ჩვენ საკუთარი სახლი გვაქვს, სადაც ჩემი მშობლები ცხოვრობდნენ, სამწყვეტ мама შარშან გარდამეცვალა, დედა ჩემი და ჩემი ძმა ცხოვრობს იმ სახლში, სადაც მე გავიზარდე და ვიცინით ხოლმე რომ ცხოვრობთ ვაკის პარკში, იმიტომ რომ ჩვენ სახლი დგას, აი ვაკის უცნობი ჯარისკაცის საფლავის გზა პირდაპირ შედის ჩვენთან სახლში და მთელი ბავშვობა რატო ყვები ამასო? მთელი ჩვენი ბავშვობა გავატარეთ ვაკის პარკში და აი სიყვარული ხელოვანი ადამიანები იყიდებოდნენ ჩვენთან, ცეკვავდნენ, მღეროდნენ და ესე მოვიწამნე პირადად მე და მე ვერ წარმომიდგენია რომ აი რომ თავიდან დაბრუნდეს ჩემი ცხოვრება, ისე მე ამ გზას ავირჩევ, იმიტომ რომ ეს არის ის გზა, რომ გზამაც მე ძალიან ბევრი რამ ასწავლა. პირველ რიგში მასწავლა რა არის ადამიანობა, როგორ უნდა მოექცე ადამიანს. და მე ყოველთვის საკუთრივ ჩემი მშობლების დამსახურებაა, რომ არისოდეს თავში არაფერი არ ამბარდნია და მე ვერ ვიტან ადამიანებს მაპატეთ ამ გამოთქმისთვის, როდესაც რაღაცას მიაღწევენ და ადამიანებს ზევიდან უყურებენ, დასცინიან. შენ არაფერი არ ხარ, შენ ხარ ჩაულებრივი ის ადამიანი, რაღაცა შეიძლება რაღაცა სტატუსით ოდნავ მასზე მაღლად გეხარ. არასოდეს ადამიანს არ უნდა უყუროს ზევიდან, არასოდეს არ უნდა დასცინო, იმიტომ რომ შენ არ იცი ცხოვრებაში შენ რა დაგემართება. ამიტომ მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემ მშობლებს და მე დიდი მადლობა მინდა უთხრა პლუს კიდე ჩემს მეუღლეს ირინას, იცნობ შენ მას, რომელიც ჩემი შვილებიც აი ესე გაზარდა, რომ ჩვენ ოჯახში პირველ რიგში არის ადამიანობა და ჩვენ ადამიანებს ვაფასებთ და პატივისცემთ და ჩვენ არასოდეს ჩემ შვილისთვის, შვილებისთვის არ გვითქვია რომ იმასთან არ იმეგობრო, ამასთან იმეგობრე, იმიტომ რომ ის იმის შვილია, ეს ამის შვილია, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ
როდესაც ადამიანებს შენ დაყოფ კლასების მიხედვით, ეს ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია. და მე მიხარია, რომ ვარ ბათუმში, იმიტომ რომ ჩემი უსაყვარლესი ქალაქი, მთელი ბავშვობა აქ მაგატარებული და ქუჩაში დავდივარ, რომ ადამიანები გესალმებიან. ბავშვების ბათუმელი მეგობრები გახსოვს. ხო და ჩვენ 6 წლის ვიყავით, როდესაც ჩემი მშობლებს მამას გული აწუხებდა, ჩვენ ქობულეთში ეხაც მახსოვს. 301 ნომერში ცენტრალური ქუჩა როა, იქ ვისვენებდი და ეხა ეს ბავშვი ბიჭები ეხა აგერ მელოდებიან, იმიტომ რომ ჩვენ რო ჩამოდივართ, ვიხსენებთ იმ დროს, რა დროც აქ გვაქვს ნატარები და აი როდესაც ქუჩაში ვსეირნობდა, დადიხად ადამიანი გაჩერებს, გთხოვსო შენთან ფოტო გადაიღოს, გეფერება, ეს არის და მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ეს ჩემი დამსახურება არის, ეს ჩემი მშობლების დამსახურება, იმიტომ რომ მათ მასწავლეს ის სიყვარული, რომ უნდა ქონდეს სიყვარული ადამიანის მიმართ. მე არ ვარ ჩაკეტილი ადამიანი, მიცნობ და მე ძალიან ბევრი გულის ტკენაც მიმიღია დაუმსახურებლად, მაგრამ ამასაც მივეჩვი, იმიტომ რომ გულის ტკენებს რაც შეეხება მე ტელევიზიის საშუალებით, მედიის საშუალებითაც სოციალურ ქსელშიც შეიძლება თუ ადევნებ ხოლმე თვალს. ჩვენთან კულტურა და პოლიტიკა ყოველთვის მაულის ხოლმე ერთმანეთს, ქერს მეგური ყველგან ესეა მაინც ასე თუ ისე, მაგრამ მე ძალიან სიღრმეში არ მინდა წავიდე უბრალოდ როგორ უმკლავდები ამ ტიპის სირთულეებს და აი ესეთ გამოწვევებს, იმიტომ რომ მართ რთულია ძალიან. როდესაც რაღაცას აკეთებ, განსაკუთრებით მაშინ სენსიტიური ხდება რაღაც საკითხები, მაშინ ძალიან ბევრი ტალახი შეიძლება იყოს სამართლიანად, უსამართლოდ, არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ არის ძალიან აგრესიული ფონი, ან არიან ადამიანები, რომლებსაც სწორად ესმით ეს ყველაფერი, ან არ ესმით სწორად, მაგრამ აი ამ მოცემულობას რით უმკლავდები, რით აბალანსებ, იმიტომ რომ მე მაგათ აი ეს გარედან რო ვუყურებ, ჩემთვის იქნებოდა ძალიან რთული. ემოციურად ძალიან ძალიან რთული საკითხია. როგორ უმკლავდები ამას შენ? ადრე ამაზე მეშლებოდა ნერვები და ესაც შემი მეუღლის დამსახურება, იმიტომ რომ და ორი ყურის პრინციპით რთულია ცხოვრება, მაგრამ მივხვდი, რომ არიან ადამიანები, რომელსაც გამოყავხარ მდგომარეობიდან და ისინი არიან ბედნიერები, რომ მიაღწეს იმას, რომ შენ გამოხვედი მდგომარეობიდან, გაგაგიჟეს. აქედან გამომდინარე მე უკვე ვიცინი ხოლმე ამაზე, აქედან გამომდინარე, რომ არ შეიძლება ტალახი უნდა გესტროლოს იმ ადამიანმა, ვინც შენზე სუფთა აქ ხელი. მე კი არ ვიძახი, რომ გასაგებია. უდანაშაულო ვარ, რომ მე არასოდეს მე ადამიანს უდანაშაულოდ არ მივაყენებ შეურაცხყოფას. არასოდეს მე ადამიანს უდანაშაულოდ არ დავსჯი. არასოდეს ადამიანს მე ზევიდან ცხოვრებაში არ მიყურები, მე ვარ აი თავისუფალი ადამიანი, მე მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა და მithumetes ჩემ ცხოვრებაში ხა ისეთი ეტაპი დაიწყო ამ სტუდენტებთან ურთიერთობისო. ბედნიერებად საერთოდ აღარაფერი აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩემს უკან დგას ის ძალა და უფრთხილდები მე ამ ძალას, რომელიც ბავშვები და სტუდენტები წერენ საქართველოს ისტორიის ახალ ფურცელს და ჩვენ ერთად უმკლავდები და ერთად ვართ ბევრ გამოწვევებს და მე მიხარია, რომ ადამიანები ადრე თუ გიან ამას ხვდებია, მე ბევრ ადამიანს ვაპატიე, შეუნდე, იმიტომ რომ მე არ ვარ ადამიანი, რომელიც გულში რაღაცას იტოვებს. მე არ მინდა ხა გავიხსენო წარსული, ეს ყველა მიცის, იმიტომ რომ მე მინდა, რომ მათაც უსურო ბედნიერება, კარგად იყვნენ, იქიდან გამოდინარო, ყველას ცხოვრებაში რაღაცა შეცდომა მოგდის და მე არ ვარ ის ადამიანი, რომ რაღაცა გულში ჩავიდო და ხა დავიწყო ის რა მოხდა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მე მინდა, რომ ეს ყველაფერი ჩაბარდეს წარსულს. მაგრამ რთულია, თუ წარსული არ გაქვს, მომავალს ვერ შექმნი და აქედან გამოდინარო, რომ მე ვცდილობ, რომ ის რაც ჩემ ცხოვრებაში იყო, ეს უდანაშაულო ცემა, უდანაშაულო შეურაცხყოფა, მოყენება ჩემზე და ჩემ ოჯახზე, ეს მინდა, რომ დავივიწყო. ჩაწერამდე ახსენე შენ ერთი ძალიან ძიმე ფაქტი, რომელიც ეხებოდა შენზე ფიზიკურ ძალადობას პრაქტიკულად. და ამის სიერგლი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ამაზე საუბარი არ გსურს, კონდას სამართლებრივი მიდგა ანალიზება საკითხის, ან და უშოთ გიფიქრია, რომ ამაზე საქმე აღეძრა? არა, არასოდეს, იმიტომ რომ იმ პერიოდში ჩემზე უარესად იყვნენ ადამიანები, უფრო დასჯილები, ასე ვთქვათ, და უფრო მეტ შეურაცხყოფა მიაყენეს. მე შემთხვევით გადამარჩინა უფალმა, იმიტომ რომ ჩემი მეზობელი გიორგი ასეინებდა შემთხვევით ძაღლს და მე ვიყავი ავტოფარეხში ჩაკეტილ, ჩადამცემეს და იქ ვეგდო უგონოთ
Da, eu m-am schimbat, am zis că este scolze, mi pova. Eu am zis, e sat schimbat, Georgis Sulumad Liro Gada Marcina, și când am gămut din Ariu, Georgis schimbat, mohta, în teritoria de sat schimbat, autofare, tipa. Mi-ar mi-a dat maze visa, o promi gavi, gesvins gaketa, mi-ar mi-a dat armata, e bil suo, mi-ar mi-a dat scapsehla, arčole brui, ojaki, șvili, șvili, bida, mi-ar mi-a dat roehla. Mă gândesc să arăt cum e șerpi de sazuga de bas, sau este șerpi cu șerpi, sau șerpi se se mașine se picrobda. Mă gândesc ce mi-e gulim tkiva, mi toro, am acheda gamul din are diabeti tami marta, ce mi-e sniada de dedas da e marta, da, ravici. Amitom, საზოგადოებას ყოველთვის უკვირს, რომ აი რატო ვარ მე თქვა გამწარებული და რატო წერდი ახლა აღარ წერთ არაფერს იმ წინა ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ მე მართლა უდანაშაულოდ ცემეს და შემთხვევით გადავრჩი და დიდი მადლობა გიორგის ჩემს მეზობელს, რომაც გადამარჩინა და ისაც დაუმსახურებლად მერე გაარკვეს, რომ საერთ არაფერს შუაში არ ვიყავი, მაგრამ მე კი არ ვიცახლო დღეს ყველაფერი წესრიგშია, მაგრამ ადამიანები ასე არ უნდა გაწირო, როდესაც არ იცი რა შეა საქმე და რა ვიცი, მე მათაც ვაპატიე და მე მითხარ ისინიც კარგად იყვნენ, იმიტომ რომ მე თავშიც აღვნიშნე, რომ მე არ ვარ ის ადამიანი, რომელსაც ეს ყველაფერი გულში მაქვს ჩადებული, მაგრამ აი თუ რო არა ის ჩემი ავანტყოფობა, ეს საერთოდ დამავიწყდებოდა, მაგრამ როდესაც ნემსი გავიწყდება, როდესაც კომაში უცბად ვარდები, როდესაც რაღაცა უცბად მაგცენდება, ის წარსული რაც იყო და ეს არ ჩემთვის რთული. ცოტა მინდა ვისაუბროთ ირინაზე აუცილებლად. ხო. შეიძლება ისე ფართოდ საზოგადოება არ იცნოს მას როგორც შენ. მაგრამ მას არ დამავიწყდება პირველად რომ გავიცანი, ძალიან გაწონასწორებული ადამიანი შთაბეჭდილება სწოვებს და ალბათ მართლა იმ რთულ ეტაპებზე აი ესეთ დროს ოჯახის წევრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ბავშვებიც მათ შორის. რაღაც მომეჩვენა რომ არის ძალიან გაწონასწორებული ადამიანი და ძალიან კეთილშობილი ადამიანი. მე ვერ მივახწევდი ჩემს აი ამ წარმატებებს თუ არა, იმიტომ რომ ირინა არის ოჯახისში ყველაფერი, იმიტომ რომ მე დილასო გავდიოდი სახლიდან, ხა საღამოს ბრუნდებოდი და ირინა გაზარდა ჩემი ეს ორი ქალიშვილი, ხა ჩემი შვილიშვილი და ვარ ბედნიერები და ირინა ყოველთვის მეუბნებოდა, ირინამ გაუძლო ძალიან ბევრ ტალახს. ძალიან ბევრი შეურაცხყოფა მივიღეთ ჩვენ. ისეთი რაღაცებს იგონებდნენ ჩემზე პირადად, ჩემს ოჯახზე, რომ ამას ვერ გაუძლებდა თუ არ ხარ ძლიერი. და ირინამ ამას გაუძლო. Da, გაგიჟებულები იყვნენ ის ადამიანები, რომელსაც ეს ჩაფიქრებული ჰქონდათ, რომ აი ეს ჩვენი ოჯახის დაანგრევა თუ ტალახის სროლა. პირიქით ირინა იყო ბედნიერი და გამოდიოდა და იძახდა დიახაც, რაც არ უნდა ილაპარაკოთ, ჩვენ ვარ ძლიერი ოჯახი და თქვენ ამით ვერ მიაღწევთ ვერაფერს. სოციალურ ქსელში ერთხელ გაწერა და ამან გამოიწვია ძალიან ვერ მიხვდნენ, რომ ირინას დამოკიდებულებას რაღაცა საკეთებს. ესე როგორ დაიწყო თქვენი ურთიერთობა? ეს ამ ტიპის კითხვა მე არასდროს არ დამისვია ეთერში. გეტყვით, რომ ირინა იყო ჩემი უახლოესი მამიდაშვილის დაქალი და მე მყავდა მაშინ შეყვარებული და მე ირინა და ჩემი შეყვარებული და ჩემი მამიდაშვილი დავდიოდით ერთად კინოში. მე რაღაცა მოხდა როგორც ხდება ახალგაზრდობაში და მე შემიყვარდა ირინა და რომ უთხარი რომ გამოყევცოთ, მითხო მე შენ ცული ვერასოდეს ვერ გავხდებიო, ჩვენ მეგობრობდით. Და ისევ კონცერტიდან მოხდა ჩვენი გაცნობა და უფრო დაახლოება. მე მაია დათუნაშვილთან ერთად 23 აპრილს ესეთი რაღაც ღონისძიება, პირველი ღონისძიება იყო ჩემი გავაკეთე დიდი და პატარა თბილისელები და აი ომი შუქი რა ვიცი და ირინა ეს დავპატიჟე ჩემს მამიდაშვილთან ერთად და ბოლოს რო სცენაზე გამოვიდი და ეს მადლობა გადაუხადე მომღერლებს, მე რეკვება რომ რო დაგინახეო რაღაცო გულში გამკრავდა, მიუხვდიო რომ ნუ რაღაცა გრძნობა გამიშლა შენ და მე და ჩვენ 25 წლის ცოლ-ქმარი ვართ, ყავს ორი ქალიშვილი, ერთი შვილიშვილი და ვართ ბედნიერები და ყავს სამი შვილი, იმიტომ ჩემი სიძეც ჩემი შვილია გიორგი და მე მას დიდი მადლობა მინდა უთხარო, იმიტომ რომ მართლა კაი ადამიანია, უყვარს ჩემი შვილი, მარჩუკეს არაჩვეულებრივი შვილიშვილი და ჩვენ ოჯახი ვართ ჩვეულებრივად, არავისგან არ განსხვავდებით, გვიყვარს ადამიანები და გვიყვარს ხალხთან ურთიერთობა. მე შვილები ნანახი ყავს, გამოიყურებიან ძალიან ბედნიერად, რაც ვთავარია.
Ne vijaki kide kai mi ar da mimzase, tore ra gaatkhovebda magatkhoda. Chemi sidedri aris ruste idas vemdeva. Shen damsakhureba ki ara, chemi sidedris damsakhureba, imetoro es rusuli sitskhli mains da ro grakhas sheveqe sidets da simam. Khoi mi ar vit saertot ra aris sidedri, aris simam, chven iseti ojakhi gvakda. Deda chems me vechuyanop dremde ro Irina upro uqvars vidre me da. Როდესაც ახლა ცოლკმარში და ოჯახში ყოველთვის ხდება ჩხუბი. Და დეჩემ რო დამირეკა დეჩემ ცოტა ისეთი ქალია და რო დამიწებდა შენი ესე და რატო გააბრაზე ჩემი ქალიშვილი და მოხვალ შენ სახლში და რაღაც და აი როდესაც უყურებ რო ეს ოჯახი ესეთი შეკრულია და ბავშვებიც ამას უყურებენ ხო ჩემი შვილები ხო აი ეს იმის დამსახურება რო ხო ჩემ შვილს რა უნდა გაუკვირდეს ამ ცხოვრებაში უკეთ მხოლოდ ადამიანობა. Mi arăsodes, ce mi-a prost calișul, rot, hov de boda, romovida, da mi-a haruai medios, mi-a hoibi, colat, zan cargi mi-a utrai, da, bau și gau, da, da, se ghijitale bit mi-a urev, dar mama umicu arape sam kit hau, da, mi-a haruai, raunda kit, hoșena irce, șenunda it schoro, că mi arăsodes, sahliax, vilax, rasat, mancana, ar kit hulo, pintoro. Სიყვარულს ესეთი კითხვები არ უხდება, იმიტომ რომ მე და ირინამაც რო დავიწყეთ, ჩვენ ნულიდან დავიწყეთ და ღმერთის წყალობით გვაქვს ახლა საშუალება, სახლიც გვაქვს, კარიც გვაქვს და არ ფშია. Და აქედან გამომდინარე, სიყვარულს ოდესაც ებრძვი და სიყვარულს უსვავ ესეთ კითხვებს და მატერიალურამდე მიყავს, ეს სიყვარული საერთოდ დამარცხდება, არასოდეს არ გამოიწვევს და ასევე ვეუბნები ჩემს პატარა ქალიშვილს რო შენ უნდა იცხოვრო, შენ უნდა გადაწყვიტო, შენ უნდა აირჩიო შენ ცხოვრების მეგზური და ეს ახლა შულებიც უყურებენ მე და ირინას დამოკიდებულებას, როგორ ურთიერთობა გვაქვს, ხვდებია რომ აი ჩვენ ოჯახში სხვა ადამიანი რომელთაც ოჯახი არის მიუღებელი ვერ იცხოვრებს. ხო არისო კატეგორია რომ ახლა რამი და მე დედა შენ და мама შენი და არის ახლა ეს თაობა ყველას ეს არ ეხება. მაგათაც იციან ახლა ჩემმა პატარა ქალიშვილმა რომ აი ჩვენთან ესეთი ადამიანი ვერ იცხოვრებს, თუმცა ზრდილობა არ გააჩნია პატივისცემა უფროსების მიმართ. მე მხოლოდ ამას მითხო, მეც არაფერს, რომ გაიცინე და ადამიანს გადაუხადე მადლობა ან რაღაცა სიკეთისთვის ან ასე შემდეგ. რატო ძალიან ხშირად ავტორიტეტული ადამიანების ოჯახში სხვადასხვა დარტყმების დროს ბავშვები ღებულობენ ძალიან ბევრ სტრესს. სხვათაშორის ახ ხანს ნინოსთან ვიყავი ქათამაძესთან სტუმრად და ნინო მითხრა რომ აი არც ერთი პოსტერი, არც ერთი პლაკატი არ მაქვს სახლში რომ ბავშვზე არ იმოქმედოს რომ რაღაც ეს ავტორიტეტული რაღაც გარემო არ შეექმნა და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ოჯახში ვიყო დედა ბავშვისთვის და მეგობარი და ძალიან მომეწონა ეს დედა. Როგორ დაიცავით ბავშვები, იმიტომ რომ მე ბავშვები ნანახი მყავს და ძალიან ლაღები არიან და ძალიან არ იგზნობა მათ შორის. Როგორ დაიცავით ამ დარტყმებისგან? ირინა უხსნი და არა პირიქით ირინა უნდა დაი მამაზე ესე დაწერე. ზოგადად თვითონ ამოდიედე და мама შენზე ეხლა დღეს ესეთი რაღაც საშინელება დაწერე. მათთვის არისო ეს სტრესი და ვშო. სტრესი იყო ასეთ დროს. ასეთ დროს ადამიანები ხო საერთოდ არ ითვალისწინებენ რომ ამ ადამიანს ყავს ოჯახი, რომ ამ ადამიანს ყავს არიან ბავშვები. მე ვეუბნებოდი, მე წერდი ამ ადამიანებს პირადშიც ურეკავდი და ვეუბნებოდი რომ მე თუ თქვენ გაწყენინეთ, მე გამოვაწყეთ, ჩემ ოჯახს ატო ეხებთ ხო ბავშვი კითხულობს ამას. ამ ხელა სტრესია. ერთხელ თათა მახსოვს სკოლაში სწავლობდა რაღაც უბედურება აგორეს ტელევიზიით რომ მე მითხომ აფერისტი ვარ ვიღაცა ჩამოვიყვანე რომ ესენი არ იყვნენ არ მე და მას კულტურის სამინისტროში მუშაობდი მოვიდა და მითხრა რომ мама შენ მართლა აფერისტი ხარ მას შენ მართლა მოატყუილე საზოგადოებას და მე უთხარი გავადრო ყველაფერს მიხვდები მე არავისთვის არ მომიტყულებია მეორეც არის რომ მე ძალიან ისეთი თვისება მაქვს არ მიყვარს თავის მართლება მე ყოველთვის ვიძახი რომ გავადრო მიხვდებით იმიტომ რომ ჩემს გარშემოც ბევრი რაღაცა შეიცვალა და ბევრი ადამიანებმა ერთმანეთი დავკარგეთ, მაგრამ დღეს ისევ რაღაცა ნაწილი ერთად ვართ, იმიტომ რომ ყველა ყველაფერს მიხვდა, იმიტომ რომ მე თუ რაღაცას ვიძახი, პირს უკან ავლაპარაკო, მე პირდაპირ ადამიანს პირში ვეუბნები და ამიტომ ეს ირინას დამსახურებაა, იმიტომ რომ ირინა ამას სიცილით უხსნიდა, რომ აი დედა მამაზე ესე დაწერეს, ირინა დააჯენდა და უხსნიდა, რომ იმიტომ რომ мама ისეთ სფეროში მუშაობს, რომ ჩვენ უნდა შევეგუოთ, რომ ეს ესეა და რასაკვირველი კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ირინას, შენ იცნობდა იცი როგორი ადამიანია და მე დღემდე ვერ ვიქნებოდი, იმიტომ რომ მე შეიძლებოდა
ai am შემოტევებს გავენადგურებენ და ხელი ჩამეკნია და მეთქვა რომ ვсё დავამთავრე, აღარ მინდა რომ იმიტომ რომ მე ყოველთვის ფიქრობდი რომ ჩემი ოჯახი ამას ვერ გაუძლებდა, ჩემი მეუღლე ამას ვერ გაუძლებდა, მაგრამ ირინა მითხა რომ არა პირიქით უნდა ვიბრძოლოთ, ერთად დავდგეთ და ეს ირინას დამსახურება რომ მე დღემდე მოვედი და ვარ ბოდიშ ვიტყვი ამასო წარმატებული, მე ვთვლი რომ ვარ წარმატებული, იმიტომ რომ მე ჩემი ქვეყნისთვის ძალიან ბევრი რამა გაკეთებული და კიდევ ბევრს გავაკეთებ და განმეორდები ჩემო ზვიად, იმიტომ რომ შენ ზუსტად თქვი რომ დღეს ჩემთვის არის ძალიან დიდი გამოწვევა, როდესაც ახლა მე მუშაობ ტექნიკურ უნივერსიტეტში, შემთხვევით ახალგაზრდებთან, ახალგაზრდებთან, იმიტომ რომ ესენი მაძლევენ რაღაცა დიდ ძალას, დიდ ენერგიას, აი დიდ სხვათაობა, აბსოლუტურად სხვათაობა და ვჯდებით, ვსაუბრობ და მე მიხარია რომ ჩემს გარშემო ისეთი თაობაა და ძალიან დიდი მადლობა მათ რომ მიმიღეს, იმიტომ რომ როდესაც შენ ახალგაზრდები მიგიღებენ, ეს იმას ნიშნავს რომ შენ არასწორად არ გიცხოვრი, ესე იგი მათ შენ ვერაფერს ვერ გამოაპარებდა. მე ადამიანებსაც მინდა უთხრა დიდი მადლობა, რომელი ადამიანებიც ეს ჩემს მიმართ რაღაცა იყო პერიოდი, ესეთი აგრესიულები იყვნენ, ეხლა მე არ მინდა სახელი და გვარი დავასახელო, ჩვენ ორი წლის განმავლობაში ერთ-ერთ ცნობილ ჟურნალისტთან ჰქონდა რაღაცა წყენა და ჩვენ შევრიგდით, იმიტომ რომ ისაც მივხვდა რომ მე არაფერს შუაში არ ვიყავი და მოხდა შედეგება და მთხოვა რომ დავიწყოთ ის წარსული, რაც ჩვენ ერთმანეთთან ჰქონდა, რაღაც მე ომი არ მქონდა, მას ჰქონდა ჩემს მიმართ რაღაცა, მაგრამ ისაც მივხვდა რომ მე სუფთა ვიყავი, იქიდან გამომდინარე რომ მე არცოც არ ფსარმალავ. Там я вижу, что это ყველაფერი დაлагდება, ყველა ადამიანი მიხვდება და ყველა ადამიანი თავის ადგილს დაიკავებს ჩემს ცხოვრებაში. Тато практикулат 2 წელია ვარ ჩაკეტილები практикулат. Да ძალიან დიდი стресси იყო განსაკუთრებით კულტურის სფეროსთვის, ბიზნესისთვის, ზოგადად ადამიანებისთვის, აი მე მაგალითად ცოტა სვიტყვი ჩემზეც რაღაც პერიოდი გაუძელი, მაგრამ მე მივხვდი რომ აი სულეთ კлауსტროფობიული გარემო გარემოში აღმოჩდით, ხომ აი სადღაც შედიხარ რეგულაციები, ადამიანები დასტრესები, აი მაგალითად თუნდაც ჩვენ ზივართ არაჩვეულებრივ გარემოში, სადაც ჯერჯერობით კონდიცირების საშუალება არ არის, იმიტომ რომ რეგულაციები ძალავს ამას, მაგრამ შენ ადამიანი რომელიც ინტენსიურად აკეთებდი ღონისძიებებს, აკეთებდი სერიოზულ კონცერტებს, აი როგორ გაუძელი ამ პერიოდს? არ გავჩერებულ ვარ. Мне არ მინდა საუბარი, მე ყოველთვის რით გადაлахე ეს პერიოდი? Თუ გადავлахე ჯერჯერობით. ჩვენ მე მუშაობდი ბერ პროექტ წერდით, ჩვენ მქონდა ურთიერთობა იმ ადამიანებთან, რომ ხალხთანაც მე მაქვს ურთიერთობა, მე არ მიყვარს საუბარი, როცა ციკეთს აკეთებ, ჩუმად უნდა იყო. ჩვენ რაღაც რითაც შეგვეძლო პროდუქტებით, ფინანსურად ჩვენ ვეხმარებოდით იმ გაჭირვებულ ხალხს და მე ამან გადამატანინა, მაგრამ ზრუნველობა მისა იგი ადამიანებს. კი, და მე ვიყავი ბედნიერები, როცა მათ ბედნიერ სახეებს ხედავდი. მე ყოველთვის აი ბაზარში ცოტა დავდივარ, ყოველთვის უყურებ ადამიანებს და მცხვენია ხოლმე, რომ იქ ადამიანი ერთ ხავს და ერთ მყიდულოს, კი, ვაღიაროთ, რომ არის გაჭირვება, მაგრამ ადამიანი იმედით სოცხლობს და ყოველთვის ვთვლობ, რომ აი მე ზედმეტი არ მომივიდეს ამ ადამიანებთან, რომ აი რაღაც შეძლების დაგვარად ვეხმარები და როდესაც ესეთ პირობებში ხა ადამიანი ჩუქნის რაღაცას, ხო? მე შევწუხდი და მე და ჩემი ქალიშვილი ვიყავით თათა და არ გამოვარდი. მე ვთქვა რაც ბრძანებთ მეთქი და დღემდე მახსოვს გულში ჩამჩა ეს სიტყვები, რომ ჩვენ მე და ეს ადამიანი დღეს მეგობრობთ, რომ რა იყო ჩვენს მოცემულს არ კადრულობო და არ მივთხარი როგორ არ კადრულობ, მაგრამ მე არ მინდა რომ თქვენ ჩემს გამო დაკარგოთ რაღაც თანხარითაც თქვენ შეგიძლიათ აქ დგეხართ, რომ ორი კაპიკი სახში მიიტანოთ. როდესაც ესეთი დამოკიდებულება და ესეთი სიყვარული გრძნობს ჩვენს მიმართ, ჩვენ ვცდილობ ესეთ ხალხს ბევრიც დახმარება და სიყვარული გაუკეთო, მაგრამ მე ამას არასოდეს არ ვიტყვი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დაახლოებით 1500 კაცს აი ამ პანდემიის პერიოდში ყოველთვიურად ჩვენ ვეხმარებოდი და დღესაც რაღაცა გარკვეული კატეგორია ადამიანებისთვის ეს გრძელდება, იმიტომ რომ არავის არ ეწყინოს ყველაზე მეტად დაზარალდა კულტურის სფერო, ის სფერო, როდესაც დაიკეტა თეატრები, დაიკეტა აბსოლუტურად ყველაფერი, ახალგაზრდებს აღარ ჰქონდათ საშუალება რომ წასულიყვნენ, თითაც ის ჩვენი ბავშვი სტუდენტები და ახალგაზრდა თაობა ერთობოდა ის კლუბები და მე ფიქრობ რომ ეს ყველაფერი დაბრუნდება და მე ბედნიერი ვარ რომ ვარ ქალაქში ჩამოსული, იმიტომ რომ ჩვენ გვგმავთ ამ არაჩვეულებრივ ქალაქში,
აგვისტოს თვეში ქალბატონ ნანი ბრეგვაძის 85 წლის იუბილეს და ძალიან დიდი მადლობა ორი დღე იქნება სხვათა შორის ამბობთ. ორი დღე. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს უახლოეს მეგობარს ბატონ თორნიკე რიჟვაძეს, იმიტომ რომ ეს არის სიტყვის კაცი, ამ ადამიანმა თქვა და ეს გონიზება გადაარჩინა არ ჩატარებას. ბევრი ადამიანი რაღაცას შეპირდა, ქალბატონ ნანი შეპირდა, მაგრამ მე ხო ვიცით რაღაცა საბაბების გამო და ჩვენ არ ვითხოვთ არანაირ ფინანსებს, ჩვენ ვითხოვთ რომ ელემენტარულად კულტურის სამინისტროს მინდა უთხრა დიდი მადლობა თქვენსაც, ქალბატონ მაიას, სოფოს მინდა უთხრა ჩემსაც, ხალვას, ბათუმის მერს, ბატონ არჩილს, იმიტომ რომ ეს ადამიანებია და რასაკვირია შენ და ჩვენ ტელევიზიას, რომლებიც თქვენი შენი იცით შემოზვიათ რომ ბოდიში რომ შენობით მოგმართა, იმიტომ ჩვენ მეგობრები ვარ. 250 კაცის მეტი ვერ ეტევა დარბაზში, იმიტომ რეგულაციების მიხედვით. ამიტომ აჭარის ტელევიზია თქვენ ერთად გადაწყვიტეთ, რომ ხალხს ვინც ვერ მოხვდება ამ კონცერტზე, რომ პირდაპირი ტრანსლაცია მოხდება პირველ არხთან ერთად აჭარის ტელევიზია და მაუწყებელი ერთობლივად გააკეთებთ აი ამ ტრანსლაცია და დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩვენ გვეხმარება, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც არის ლეგენდა. კალბატონი ნანი ნამდვილად. ლეგენდა და სიმბოლურია, რომ მისი კონცერტი ბათუმშიც არის, იქიდან გამომდინარე, რომ მას ძალიან შეხება აქვს თბილი ახალგაზრდობი და ნორერა სულისვლით აქედან იყო აქ გადაიღეს და მისი კარიერაც აქედან დაიწყო და მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვინც ესე თბილად გველოდება 26 აგვისტოს ბათუმში. წლებია უკვე მოღვაწეობ ამ სფეროში და გუნდი, ვისთანაც ერთად მუშაობდათ. ადამიანები ალბათ, რომლებიც მოდიან, ბრუნდებიან უკან. შესულ ერთად ვართ. მაგრამ აი თავარი გუნდი, რომელთანაც მუშაობ, რა შეგიძლია თქვა მათ? ვინ არის ეს ხალხი? ესენი არიან ჩემი უახლოესი მეგობრებია, ჩვენ ოჯახებით ვართ მეგობრები, იმიტომ რომ სულ ვერ. და ამდენად მნიშვნელოვანია მაგ დროს ერთგულება? არა, ერთგულება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ადამიანები უფრო ბევრ საქმეს აკეთებენ ვიდრე მე. იმიტომ და მე ვჩან ვარ. ახლა მანამ აქ შემოვიდოდით, აი მირეკას ფატი დავითულიანი, რომელიც ჩემი მოადგილე და აქვს კურირებს იურდულ განყოფილებას, სხვადასხვა მიმართულებას, ნინა კერესელიძე, დავით ფუტურიძე, მარინა ვასაძე, თორნიკე ქურდაძე და ჩემი უფროსი ქალიშვილი თათა ჩვენთან მუშაობს, ოღონდ არა ხელფასზე, პრაქტიკას გაზდის. გადის და აიყვანა ფატი. მე ვთქვი, შეიძლება არ შეიძლება, მაგრამ თქვა რომ მე მინდა რომ შენ გზას გავყვე და ვისწავლო აქ რა არის. ჩემ ბროძელს მინდა უთხრა ჩვენ საერთო მეგობარს, იმიტომ რომ ის იმ ადამიანს ვინ ჩემთან მუშაობდა. რა ვიცი, ყველა იმ ადამიანს ვისაც ჩვენთან შეხება ქონია, იმიტომ რომ ზოგი იყო რაღაცა წენები, მაგრამ ის ყველა მამაც გადაიარა, იმიტომ რომ ადამიანები ერთი დღით არ ცხოვრობთ, აქედან გამომდინარე ეს არის გუნდი და სულ ყოლას უკვე ის ამ ხელა გუნიზიებს ხუთი კაცით როგორ აკეთებ და ჩვენ ვართ ის ხუთი კაცი და მე ყოველთვის ვიამაყებ და ვამაყობ დღემდე რომ საქართველოს კულტურის პალატა აი ეს ადამიანები ვინ ჩამოთვალა და მე ყავდა ჩვენ მოწეული ადამიანები გოჩა კაპანაძე იყო რეჟისორი და დათო დოიაშვილი რომელმაც გავაკეთეთ 2015 წლის ახალგაზრდობის ოლიმპიადას გახსნის და დახურვის ცერემონია და საქართველოს ისტორიაში ეს იყო ყველაზე და დღემდე რჩება ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებად, თუმცა ჩვენ გაუწიეთ ორგანიზება და როდესაც ეს ღონისძიება დამთავრდა ირაკლი ღარიბაშვილი მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარემ თხოვა რომ ესო ვინ გააკეთაო და დაგვიძახეს მთელი გუნდი და ავედი და იო რამდენი წელი მუშაობდით ამ გახსნაზე და ჩვენ ერთმანეთს გადავხედეთ დავიბენთ 20 დღეში გავაკეთეთ და ბატონ პრემიერ მეუნო და უთხარით რამდენ ხანში გააკეთეთ და რომ უთხარით 20 დღეში რომ დაჯდა ის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი 4 ბოთლი წყალი დალია იმიტომ რომ გაოგნებული იყო და ჩვენ დღემდე გვაქვს მათთან ურთიერთობა იმიტომ რომ ჩვენ ვართ შეკრული გუნდი, ჩვენ ძალიან ბევრი ტალახი გვესროლეს, მაგრამ არ დავეცით და მათ დიდი მადლობა მინდა უთხრა, იმიტომ რომ ისინი უფრო მეც შრომობენ და სამწუხაროდ ხელმძღვანელი ჩანს, მაგრამ მე ვცდილობ, რომ აი ის ჩვენ ერთად იყო და დესანტი დაგვარკვეს, აი
Sada ჩავდივართ დესანტი ჩამოვიდა და ეხლა ზოგი წინანდალშია წასული, ზოგი ქუთაისში, ზოგი ზუგდიდში, აი ამ ნანის კონცერტების ტურს გეგმავენ და მე ბედნიერი ვარ, რომ გამიმართლა და ესეთი ადამიანები არიან ჩემს გვერდით. Და ვცდილობ, რომ მე მათ გაუფრთხილდე. Მე ვატყობ, რომ ისინი მე მიფრთხილდებიან, მაგრამ მეც ვცდილობ, რომ მათ გაუფრთხილდე. Იმიტომ რომ ეს არის ოჯახი, როდესაც შენი უფრო მე დროს ატარებ. Რატო? რას აპირებ? Აი რა გეგმები გაქვს ახლა უახლოეს პერიოდში, გარდა იმისა, რომ აკეთებ ქალბატონ ნანის საიუბილეო კონცერტს? Აი როგორც კი გაიხსნება საზღვრები, ჩვენ გვინდა რომ ქალბატონ ნანის საიუბილეო უკვე მიმდინარეოს მოლაპარაკება, მე მქონდა საუბარი აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, იგვინდა ჩავატაროთ ასევე უკრაინაში, ასევე ყაზახეთში, პოცაბჭოთა ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში არის მოლაპარაკება გერმანიაში. მე ვერაფერს სხვას ვერ ვგეგმავ, იქიდან გამომდინარე, რომ მე ამ წლის ბოლომდე ამ ადამიანს, ვინც შექმნა ისტორია ჩვენი ქვეყნის, და არ მარტო ჩვენი ქვეყნის, ქალბატონ ნანი, მე მინდა, რომ მას გვერდი დაუდგე ჩემი გუნდი და საზოგადოებამ კიდევ ერთხელ უთხრას მადლობა იმ შრომისთვის და იმ თავდადებისთვის, რაც ამ ქალმა თავის ქვეყნისთვის გააკეთა. იმიტომ რომ როდესაც ხმარობ სიტყვას სახელს მარტო და გვარს არ ახსენებ, ნანი აბრეგვაძე, ეს უკვე ეს ადვილი არ არის. ძალიან დიდი შრომის შედეგი. ხო, აი რომ ეუბნებით, რომ ნანი არ სვავენ კითხვას და ნანი ბრეგვაძე, ვсё, აქ გვარი აღარ ხმარობ. ამიტომ წერთ ხოლმე ღონისძიებებზე სლოგანი მოიფიქრე, ნანი 85, ა ეს ნანი ბრეგვაძე, აქ სხვა ალტერნატივა რო ვთქვა ვიღაცას არის და აი ამისათვის დიდი მადლობა. მე ყოველთვის ვიძახი, რომ ყველაზე დიდი ჯილდო არის ხალხის სიყვარული. ეე, შენი ფრაზაა ეგ. აა, ჩემი ფრაზაა. არანაირი ჯილდო არ არის თუ შენ ხალხს არ უყვარ ხარ. მე ყოველთვის ამას ვიძახი და არასდროს განმეორდები, რომ უნდა უყარდე ხალხს. ხალხს თუ არ უყარ ხარ, არასწორედ ცხოვრობ და ამიტომ ჯობია, რომ დაამთავრო და შენთვის წახვიდე. მე როცა მე შევამჩნევ, რომ მე საზოგადოებისთვის უკვე მიუღებელი ვარ და მე საზოგადოებას აღარ ჭირდები, მე აუცილებლად მოვკიდებ ჩემ შვილიშვილს ხელს და ვისეირნებ პარკში და ვიქნები ჩემთვის წყნარად, იმიტომ რომ მუდმივი არაფერი არ არის. აი ამ სკამზე რომ დაждებიან დასკოჩილებს ვეძახი, რომ რაღაცა რომ ხდება, რომ აღარ უნდათ და ახალგაზრდა თაობა მოდის. ახლა ჩემ სამსახურშიც არიან ახალგაზრდა თაობა, რომელსაც ვასწავლით, რომ მე ისინი გააგრძელებენ და ესეა, ეს არის ის ურთიერთობა, რომელიც შენ უნდა შენი გამოცდილება გაუზიარო. მუდმივი ამ ქვეყნად არაფერი არ არის. სიყვარული, მეგობრობა უნდა გიყვარდეს ერთმანეთი და მე ვცდილობ, რომ რა დაგჭე ახლა ყველა იქ წავალთ 100 წლის მერე, მაგრამ უნდა წაროწახო, აქ სახელი უნდა დატოვო და არ უნდა შეგაგინო, რომ თუ ახლა ამის ზოგი ესე მშვიდობებია, როდესაც გაიგებენ ვინმე რო გარდაიცვალა და მე ყოველთვის გული მტკივა ამაზე, რომ გავიგე, რომ აი ესეთი და ისეთი და მე ვცდილობ, რომ როცა გარდავიცვლები, ჩემზე ესეთ რაღაცა არ თქვა. დათო, ვინ არის ის? ახ ნანიზე საუბრობდი და აბსოლუტურად გეთანხმებოდი. აი ვის ხედავს ამავდროულად, ვინ არის ჩვენთან? შენთვის საინტერესო შემსრულებელი ვინ არის? შეიძლება ცოტა ისეთი კითხვაა და მაგას ვერ ვიტყვი. მე ვერ ვიტყვი მაგას. მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ქალბატონ ნანი არ მალავს თავის სლოვენებას, ის არის 85 წლის. შენ რო ხარ მუსიკოსი და ხელოვანი ადამიანი პირველ რიგში, მარტო სიმღერა არ არის საკმე თავი. ახლა პირველად ექსკლუზიურად გეტყვით, იმიტომ რომ გვაქვს 4 კონცერტი და ქალბატონმა ნანი რასაკვირველ რეპერტუარიც სხვადასხვა. ყველა საღამოსთვის სხვადასხვა კაბა შეიძინა. ბათუმისთვის არის ულამაზესი. იმ გარემოსაც ბათუმს უხდება. თბილისისთვის, წინანდლისთვის და ყოველთვის ვიყავით გაოცებულები და ყოველთვის მეუბნეოდა დათო, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ შენ როგორ წარდგები შენი მაყურებლის წინაშე. კი, ყველა მიცის, ეხლა მე ვიმღერებ, ყველა მიცის, რომ თქვა, შეიძლება ისე ვეღარ ვიმღერო, როგორც ვღეროდი, მაგრამ როდესაც შენ ჩაცმული ხარ და გამოდიხარ, ყველა მომღერალმა ეს უნდა და ყოველთვის ვიძახი, რომ მიბაძეთ ქალბატონ ნანის. ეს არის პატივისცემა მაყურებლისადმი.
და რო დაიწყო აი ამაზე ზრუნვა, ნუ თქარი მე ვსვავხუნ ესეთ კითხვას, ქაბატონანი ხო გაქვთ არა? ეს არის ის ციკლი, როდესაც მაყურებელი პროგრამის გარდა ელოდება შენს ვიზუალს, როგორ წარდგები მის წინაშე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს შეუძლია და თუ დააკვირდით, არასოდეს ქალბატონი ნანი რო სცენაზე გამოდის, ისე გამოდის და ისე გადის სცენიდან და ზურგს არ უქცევს მაყურებელს. აი დააკვირდით? არასოდეს. ამასაც მნიშვნელობა აქვს. და აქედან გამომდინარე, ეს არის დიდი პროფესიონალია და მე წარმატება მინდა უსრულო, ვინ დღეს ქართულ ესტრადაზეა. მე ვერავის ვერ გამოყობ და მინდა რომ ყოველას წარმატება უსრულო, მაგრამ არავის არ ეწყინოს ამ ქალისგან ისწავლებ ბევრი რამ. მანამ ცოცხალია და ღმერთმა დიდხანს გვიმყოფოს ჩვენი ნანი. ეს არის მე ვიჯახი რომ მისი ყველა კონცერტი არის მასტერკლასი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა საორგანიზაციო ჯგუფს, ქალბატონ მარინა ბერიძეს, ნიკოლოზ რაჭულს, რომლებიც მუშაობენ პროგრამაზე და მე ვფიქრობ რომ საქართველოს მოსახლეობა და არ მარტო საქართველოს მოსახლეობა ველოდები ძალიან ბევრ სტუმარს ნახავს 4 განსხვავებულ კონცერტს სხვადასხვა პროგრამით. ყველა პროგრამა სხვადასხვა. ჩემი სტუმარი იყო დავით ოკიტაშვილი. ბოლოს და ბოლოს იყო ჩემი სტუმარი, შესანიშნავ გარემოში, ჩემს საყვარელ კაფეში. აი ჩემს სტუდენტებთან შეხვედრას ველოდებოდი და იმით ოკეი. კი, კი, დათო ეგარი, ალბათ ესეთი კარგი სიახლეთი დამბოსული ყავი. ხრა ტექნიკურ უნივერსიტეტის ყველა პროფესორ მასწავლებელს, ყველა იმ ადამიანს, ვინცაც ესეთ ფილად მიიღეს, იმიტომ რომ ეს გახდა ჩემთვის ყველაზე დიდი ოჯახი. და უკვე კულტურის პალატა ეჩვიანობს, უფრო მეტ დროს უკვე მე ვატარებ ტექნიკურ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ჩემთვის თვითონი ახალგაზრდასთან ურთიერთობა, პედაგოგ მასწავლებლებთან, პროფესორებთან არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ახალი ენერგია, ახალი ინფორმაცია. ამ იმისათვის რომ მომეცი საშუალება, რომ აი პირველად შენი ეთერის მეშვეობით ამ ჩემს სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებელს, ბატონ რექტორს, ყველას უთხრა მადლობა იმ სიტყვასთვის, რასაც მე გწნობ უკვე 2 თვეა თქვენთან ვარ. მადლობა შენ ჩემთან რიყავი დღეს სტუმრად და მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ დავით და გელოდები სხვა დროს ჩემს გადაცემაში. წარმატებები.